იგავ არგი. ენით დაკოდილი. ერთი კაცი და ერთი დათვი დაძმობილდნენ. კაცმა დათვი სახლში მიიწვია. დათვი ესტუმრა, თბილად მიესალმა კაცსაც და მის ცოლსაც. ცოლს დათვი სიმბრალე ეცა და თქვა: პირმყალ სტუმარს ვერ ვეწყობიო. დათვს ეწყინა და სახლიდან გავიდა. გავიდა დრო. ეს კაცი ტყეში წავიდა და თან ცული წაიღო ხის მოსაჭრელად. ტყეში დათვი შეხვდა. დათვი გულიანად შეეგება, თუმცა ბოლოს დაიჟინა. თავზე ცული დამკარი და დამჭერიო. კაცმა იუარა, მაგრამ დათვი არ მოეშვა. ბოლოს დაკრა ცული და თავი გაუტეხა. დათვი ტყეში წავიდა და კაცი შინ წამოვიდა. ერთი თვის შემდეგ შეხვდნენ ერთმანეთს. დათვს ჭრილობა შეხორცებული ჰქონდა. დათვმა კაცს უთხრა: ძმაო, შენი ცულით დაჭრილი თავი გამიმთელდა და შენი ცოლის ენით დაკოდილი გული კი არაო. მორალი: სიტყვა იარაღზე უფრო მწარეა. ფიზიკური ტკივილი ქრება, მაგრამ გულსატკენი სიტყვა ადამიანის მეხსიერებაში სამუდამოდ რჩება. მეტი იგავ-არაკების სანახავად გთხოვთ გამოიწეროთ არხი.